ვენეცია, ჩვენი გონდოლა, სადაც მივემგზავრებით გონდოლით. აი ჩვენი მეგონდოლე, თუ რა ვიცი რა ქვია. აი ბედენ არ ამოფრიალდე. აი დოჟების სასახლეს მივუახლოვდით. ეხლა გავძვრებით ხიდის ქვეშ დოჟების სასახლეს. ახლოდანაც ვნახავთ. ჩაიფიქრეთ რამე, მეგობრებო. სან მარკოს მოედანზე გავდივართ. ჩაიფიქრეთ რამე. მე იქავე გითხარი, არ დამტოვოთ მეთქი. ამას აღარ მუსიკას დავატებ მაინც, ასე რომ. შენ კიდე კაი რომ მოიცალე რა. სასახლე ოფდოჟა. მე აქ უნდა ჩამოვიდე და უნდა ვიცხოვრო ასეთ რომელიმე არხზე, მაგრამ ასე ივლისში ან სექტემბერში. აგვისტოში სიცხე იქნება. კი, გაფრინდა. ხო. აგა იმდენად შარა. შეხედე ახლა? მეიხედე რა მაგარი გოგო ხარ შენ თამილა. ნახე. კრასავიცა. როცა წერს რო გაძვრეს. არა, რაღაც ჩვენ დაგვესხმებიან თავზე. ჰოტელ კოლომბინა, აქ უნდა ჩამოვიდე მე. ისე თამილა რასაც ნახულობ, ყველგან უნდა სწორე. უ ეს სად რა არის? ხო, თუ ეს გადარბენა. აა ნახეთ ხა ძველი ხე. ეს ტრაგედია რომ მიხვდე შენითაც. ხო. ირინე ფეშიდან არ მქონდა არასდროს გადაღებული ეს რა. Ragazzi, no benissimo. უი, ზევით კი არ მიხედები. ულამაზესი. ხო. აიხედეთ ყველგან ხომ ნახეთ ხო რა ხდება. No, se io vado avanti, io se fermo sarà scaricato. Avanti popolo alla riscossa. Bandera rossa. ხო, მიკა კითხულობენ თუ რა მჭირს? ბიბლიოთეკა. ხო, ბიბლიოთეკა ხატავე. რაღაც ზიხარიოდეს ვიღაცა. რა ყველა იქნება რათა რესტორანი და რა. რა თქმა უნდა, იმ ხელა ფულია. Il fulmine è sacro. მაგრამ შენ რატო გეშინოდა? Un'armatura completa. Adesso ho messo un talismano come mega potenziale, equipaggiamento, così potevo essere. მეგობრებო, ზღაპარში ვარ. ხო, რა პრობლემაა, ყველა წელიწადს გამოვსვი, ანუ კარგს. და ისტორიულად არ იმას შორის. არა, სპეციალურად ქონდა მე. აა მისთვის ვარ წამოსული ფოტოსთვის და ვიდეოსთვის. არა, შიში აქ ადამიანს და რა ქნას. აი გაიდება შეგეშინდი? არ გაიდება. არ გაედება. ხო, როცა არის რაღაც იქნება მუნიციპალიტეტი. თავნახე გონდოლა პირველად. ისაო, ცოტა ჩქარა, ხო, გაიგე? ტემპო, ტემპო. ხო, ისაო, უთხრა პოჩის რო უკრავ, მაგრამ მან ცოტა ჩქარა უკეთე გეივლიდი ისედაც, მაგრამ აი. ხო. აი მე აივანი ნახე. და ეს რა საშიში არ დაგვეცეს. ომა. არა, მე საოცრება. ჩვენთან მართლა უაზრო ფასებია ყველაფერნაირად. რაღაც კი ახლა აქ არ უნდა გადათარგმნო თუ არა, ისე რა არის ახლა 20 ლარია დაჯდომა, ხო? ხო და აღარ ვალა. ახლა ვენეციაში ჩამოსვლა და გონდოლაზე დაждომა 20 ევრო კი უნდა ღირდეს. ხო, აბა რა გინახე ეგაც ურტავს კრუგს ამ ხელა იმაში. აი იქ შემიძლია. არა, ხო, მას არ იქნება შეჯგუარი. წამოვედით მზეში. აა, რა დაგვთ აგერ ეგი. ამას ახლა თვითონ გონდოლაზე 5 ევროს ამას ეძლევა. სპეციალური სამსახურია რა, მოწყობილი აქვს ისე რომ ხო.